ა მოკლედ რატო მინდოდა რომ ვესაუბრა დღეს ამ საკითხზე ეს ის საკითხია რომელიც თქვათ მე ვთვლი რომ ამბიონიდან ამის ეს სასაუბრო არ არის ამბიონიდან ჩვენ შეგვიძლია თქვათ ვილაპარაკოთ წმინდა წერილის განმარტებაზე და თქვათ წმინდა წერილიდან გამომდინარე მე დღევანდელ პრობლემებზე რომელიც არის და ეს ნორმალური იქნება მაგრამ აი რაღაცა ეს საკითხი ყველაფერი კი სახარებაში იყრის თავს. ესე არ არის, რომ ეს ისე კი სახარების გარეთ არის, იმიტომ რომ იქ სადაც ზნეობას, მორალს, სულს ეხება საკითხი, ყველაფერი სახარებისეულია რა. ესე არ შეიძლება ჩვენ რამე განმაცალკეოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა კონკრეტულ მინდა, აი ახალგაზრდებს მით უმეტეს მინდა და უფროსებმაც, რა თქმა უნდა, რომ დღევანდელ პროცესებს რო მიუხვდეთ, რა ხდება რა. მე შემოგთავაზებ ჩემ მიერ დანახულ ამ პროცესების ვარიანტს, აი რაღაცა რომ რატო მიზეს ახლა გეტყვით რომ მე ვარ სასულიერო პირი. მე ამ სამრელოში მოვდივარ, ხო? ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ახსარებით, ხო? თქვენ მე საკუთარი ყველაზე ძვირფასი მომაბარეთ, ეს არის სული. თქვენ მომაბარეთ სული და თქვით რომ ამაო აი რაღაცნაირად ჩვენ ისე იგი გენდობით რომ შენ რაღაცა ჩვენ სული ცხონებისკენ წაგვიყვანო. მაგრამ არის სამყარო ამასთან ერთად, ხო? არის სამყარო, სადაც მიდის პროცესები, ანუ ისეთი რაღაცა პროცესები მიდის, რომელიც ახსახსნელი, რომელიც ანუ გინდა არ გინდა წინ გეღობება ადამიანს რა, ყველგან გესმის, ყველგან რაღაცა და ანუ ეს არის ჩვენთვის გადასალახი, აი რაღაცა ეს ბარიერი. ამიტომ მე ვთვლი რომ აი ამ საკითხებზე უნდა აი ამ საკითხზე უნდა იყოს საუბარი, ხო? არ ვიცი ხა კიდევ ვიძახი რამდენად მერე და მერე კიდე ამაზე გამახვილდება ყურადღება, მაგრამ დღეს ყოველ შემთხვევაში ვთვლი, აი დღეს რაღაცა ჩემ შინაგანში ესე მომწიფდა თითქოს რომ მინდოდა ამაზე თქვენთან საუბარი და ამიტომაც გავაკეთე რა იცი რომ ახლა არბოში ვიმყოფები და აკვწერთ, მაგრამ შესაძლებელი ამიტომ ჩართვას ვაკეთებთ იქიდან რომ ვისაც საშუალება ექნება, ყველა საშუალება ექნება უფრო სწორედ და ვისაც სურვილი ექნება, მოკლედ რომ მოისმინოს ამაზე, რაზეც ჩვენ ახლა დღეს ვისაუბრებთ, ხო? დღეს აი ყველაზე მთავარი რა არის, აი ქრისტიანული სული თუ აქვს ადამიანს, რას უნდა ეწინააღმდეგებოდეს რა? აი რა წინააღმდეგობა უნდა ქონდეს ახლა დღეს ჩვენ და რა განცდა უნდა ქონდეს? მე მაგალითად განცდა მაქვს, რამაც მაიძულა ახლა აი ამ ამებზე საუბარი, მაუს განცდა ისის, აი იცი, აი თითქოს გარშემო არის ქაოსის განცდა. აი ავიღოთ ლოკალურად, ავიღოთ რა, დავანებოთ მსოფლიო ზოგადად და ზოგადად მსოფლიოშიც იგივე მდგომარეობა არის, მე ქაოსია და ნუ ჩვენს ქვეყანაში ხომ მითუმეტეს ახლა ჩვენ ჩვენი ქვეყანა ჩაგვება რა ღმერთმა პირობითად რო თქვა და ამ ქვეყანას უნდა უპატრონო ჩვენ და ჩვენ არავინ არ მოგთხოვს იმაში რა ქვია გაერთიანებულ სამეფოში თუ იმაში ირლანდიაში და უელსში რატო ხდება რაღაცა, იმიტომ რომ ჩვენ მაგაზე ესე იგი ვერ ხელგვეწიფება რაღაცა, ესე იგი მივიღოთ რაიმე ზომები, რითიც თქვათ ჩვენ გავლენას მოახდენთ ამ მდგომარეობაზე, მაგრამ ჩვენ ჩვენი ქვეყანა გვაქვს, ჩვენ გვედარდება ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა და აი ფიქრობთ უბრალოდ რა არის, აი რა გამოწვევების წინაშე დგევართ, ხო? აი ისე იგი დღეს წინააღმდეგობა, აი რაზეც მე წინააღმდეგობა მაქვს, ეს არის მოკლედ ქაოსი და დაშლის პროცესი. აი რაღაცა შეწებება არ ხდება. აი ყველაფერი ხდება ხომ ხდი იმისთვის, რომ დაშალე და იბატონო, ხო? აი ნებისმიერ შემთხვევაში რომ დაშალო და ქართველი ხალხის ერთადერთი ყველაზე მთავარი თვისება იყო ხოლმე გაერთიანება. თუ ჩვენ გავერთიანდებოდით ხოლმე ერთად, მერე მოკლედ ჩვენი მძლეველი არისო ხა. ძალიან რთულია ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ხა, წინა საქართველო და წინა სოფლიოს გამოწვევებთან დავაყენო დღევანდელი ის დღეს როგორ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთობა და ერთობლივი აზრი რაღაცაზე რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრ ამას წვეთს, ეს ხო თავისთავად არის, ხო? როცა ხა ერთ ხარეს არიან ადამიანები, რომელთაც რაღაცა გააზრებულად, ფანატიკურად კი არა, გააზრებულად აქვთ ამაზე, ისე იგი ნაფიქრი და ნამსჯელი და ეს იციან რომ ესე უნდა იყოს, რა თქმა უნდა უკვე შედეგი მოაქვს ამას გამიგონით, რომ წინააღმდეგობასაც იმ რომ გაუწიო ვიღაცას, აი საწინააღმდეგო აზრის წინააღმდეგობას უკვე მოკლედ თავისი შედეგებია. ეხა ჩვენ რა მდგომარეობაში ჩავარდით და რა მდგომარეობაში ვართ, რომ ჩვენ გვიწევს დღეს ისეთ რაღაცებზე საუბარი, რომელიც არაპოპულარულია. აი ჩვენ რაზეც ვისაუბრებთ ახლა, ხო? იყო დრო, როდესაც ამაზე საუბარი არც ხდებოდა და რატო არ ხდებოდა, იცი, ყველა ასე აზროვნებდა.
საზოგადოების ფასეულობები და ღირებულებები იყო ქრისტიანული და ამიტომ არ ჭირდებოდა ამას ხომიღდის ზედმეტად ახლა ამ პრობლემის დაყენება. პრობლემაზე რატო საუბრობ? იმიტომ პრობლემა გახდა. Და როცა პრობლემა გახდა, ამიტომ მოკლედ დავიწყეთ ამაზე საუბარი. შეიძლება დაგვაგვიანდა. არ ვიცი, მე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ შეიძლება დაგვაგვიანდა ამაზე საუბარი, მაგრამ ნუ რაც არის ეს არის, ახლა ვერც უკან დაუბრუნდები ჩვენ და ვერც მოკლედ რაღაცნაირად რამე შევცვლი და ამიტომ მე ფიქრობ, რომ აი დღეს ამ თემებზე საუბარი, მით უმეტეს ახალგაზრდების ცნობიერება, რომ ესე იყოს მომართული, რაზეც ახლა ვისაუბრებ, არა პროდუქტიულია დღევანდელ საზოგადოებაში, არა მიღებულია, მიუღებელია რა. შენ თუ ესე აზროვნებ, ისე იგი ხარ რა, ჩამორჩენილი, მოკლედ რაღაცა ვიღამისის ესა, რა დროს ეს არის, რა დროს ის არის, მოკლედ და თავისთავად უმცირესობაში ამყოფებენ ახალგაზრდებს რა. უმცირესობაში სამწუხაროა, რომ ეს აზრი, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, მოვიდა ის დრო, როდესაც უმცირესობაშია და ამაზე საერთოდ საუბარი გვიწევს. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში დღეს ეს გამოწვევა ჩვენ წინაშე არის და ამაზე უნდა ვიცხო, აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება. გვახსოვდეს, რომ არაპოპულარული დღეს ან დღევანდელი ახალგაზრდები ან ჩუმდებიან ამ თემაზე, რომ მიდის ლაპარაკი, ან ჩუმდებიან და ხმას ვერ იღებენ, ან თუ ლაპარაკ ან საერთოდ თუ ლაპარაკობენ, მერე მოკლედ ხდებიან დარტყმის ობიექტი. აი რომ დაეცხრა, ხომ ხდი, აი რომ რაღაცა ერთი ხმას უამოიღო, რომ დააცხრებიან მოკლედ, ისე იგი და ავიღოთ ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვით, სარწმუნოებრივი საკითხი, ხო? დღეს თუ სტუდენტები სულ შემომჩივიან ხოლმე, რომ სადღაც თუ არიან რაღაცა, ან ჩუმად არიან თავის სარწმუნოებების ის, რომ თქვა, რომ მე მორწმუნე ვარ და მე ესე, ან ჩუმად არიან, ან თუ არა, მოკლედ იტანენ რაღაცა ამ უმრავლესობისგან, ესე რომ თქვა, აი ამ უმრავლესობისგან, იმ შემთხვევაში უმრავლესობისგან მოკლედ იტანენ აი ამ იდეოლოგიურ და ისეთ რაღაც წნეხს. ადრე სხვაგვარად იყო ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ მოდი ვთქვათ, ადამიანის დანიშნულება რა არის? ადამიანის დანიშნულება არის, რომ სამართლიანი პრინციპებით ვიცხოვრო, ხო? აი წეღანას თქვი რა, როდის ხარ ადამიანი ბედნიერი? როცა ტყუილში ცხოვრობ, ხომ იხდი? როცა ვითომ ცხოვრობ და ხომ იხდი ვიღაცებს, იჰი და უღიმი ხარ და რაღაცა, მაგრამ სახში რომ მოდიხარ, მე საშინელ მდგომარეობაში ხარ უკვე მთლიანად ისე განადგურებული, ამიტომ რომ ხვდები, რომ საკუთარ პრინციპებს ღალატობ რა. საკუთარ მეს ღალატობ, საკუთარ კრედოებს ღალატობ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ზუსტად აი როგორ მიდის, იცი, აი ამ ადამიანში არსებული სამართლიანი პრინციპების რღვევა მიდის რა. ანუ ადამიანში, როგორც სამყაროში ირღვევა ახლა იერარქიულობა, წესიერებისა, ზნეობრიობისა, მოკლედ სინდისიერებისა, ამის იერარქია ირღვევა, ასევე კონკრეტულ პიროვნებაში მიდის ამის დარღვევა. ხა მე სამყაროში ვერ დავარღვევ ამას, თუკი კონკრეტულ პიროვნებაში არ მოყვა ამას რღვევა. ან უნდა დავიწყო მასშტაბურიდან და მე ეს მასშტაბურმა ტალღამ გადაუაროს კონკრეტულ პიროვნებას და მან მიიღოს ის წესრიგი, რომელსაც მე ვნერგავ, ან თუ არა უნდა დავიწყო თითოული ადამიანისგან ესე. ეხა ჩვენ ესე გვიწევს. თითოულ ადამიანს ვაცოცხლებ ჩვენ ქრისტიანულად, რომ ესე ჯობია, რომ იქნებ ამან მე შედეგი მიიღოს რაღაცა საერთო, გამიგეთ. მაგრამ იქიდან უკვე მეორე მხარე ესე რომ თქვა, ხო, იქით უკვე ბერკეტები მათ აქვს და ფაქტობრივად ქმნიან ამ იდეოლოგიური მანქანა და ღირებულებათა და ფასეულობათა მანქანა, ისე იგი არის შექმნილი და ისინი აი ესე ტალღისებურად უშვებენ ამას და ხან ერთ წააქცევს, ხომ ერთი ერებს გულისმობ, ერთ ადამიანს რა უჭირს? ანუ ხოცავს, ასე ხოცავს რა, ისე აი თავის ნება სურვილზე ატარებს უკვე ამ ადამიანს. ვიღაცა ერთ ტალღას გაუძლებს, ვიღაცა მეორეს გაუძლებს, მესამეს ვეღარ უძლებს უკვე და მაინც იგივე ხდება, მაინც აქცეული არის ადამიანი რა. ამიტომ ნელ-ნელა ჩვენ ესე რომ ვთქვათ, ეკლესიიდანაც გვართმევენ ადამიანებს. აი ახალგაზრდებს ფაქტობრივად ეკლესიიდან გვართმევენ. Ну, არიან ადამიანები, რომლებიც მოდიან კიდეც. ესე არ არის მარტო, ეხა მათ მგონია ვიღაც სარგი გონოთ ჩვენ, რომ ისე იგი ვაიმე გარბიან. ჩვენთან მოდიან. პირიქით მოდიან კიდეც უამრავი ადამიანი, მაგრამ ჩვენ ვიძახით რას, იცი, თუ რას ვადრი ხოლმე ამას, იცი, აი ამ იმას კრივში რო არის, გახსოვთ? აი, როდესაც მოკრივეს და არტყავენ ეს და მოხდება სადმე, ეს იმას ქვია ნოკდაუნი ქვია, თუ გახსოვთ. ანუ ნიშნავს რა, იცი, 10 წამს რო დაუთვლიან ხოლმე. 10 წამში უნდა, ხო, არა, ნოკაუტი დავარდნა არის, არა, და ნოკაუტი დავარდნა. ნოკდაუნი ნიშნავს რას, რომ მოხდა ერთ ადგილას და ცოტა წაბარბაცდა, ხო, იწებენ დათვლას. 10-მდე დაუთვლიან და 10 დათვლამდე უნდა აღიდგინოს თავისთავად და აჩვენოს საჩვენო მზათვარ შემდეგი ბრძოლის გაგრძელებისთვის. გამიგე?
ხო და თუ ვერ გააგრძელა, ნუ მარცხდება, უკვე ნოკაუტი დათითულება ეგ და თუ გააგრძელა მან ბრძოლა, ხო, ისე იგი ნუ მოკლედ შეუძლია გააგრძელა. დღეს ასეთ მდგომარეობაში ვართ რა, ხო მიხვდი, აი ეს ნოკდაუნები გვხვდება, ჩვენ რაღაცა შევირყევით ხოლმე, მაგრამ უნდა დავდგეთ, ფეხზე უნდა დავდგეთ, რომ ბრძოლა გავაგრძელოთ რა. თორე ეს თუ მოგხვდა ადამიანს, ხო, მერე ხო რო შეხედავენ, რომ მოგხვდა და ძალა დაგაკარგინა, მეორეს მოგაყოლებენ, მესამეს მოგაყოლებენ და ბოლოს მაინც წაგაქცევენ, არ არსებობს, მაინც წაგაქცევენ და მოკლედ რაღაცა იმიდან გაგიშვებენ. ამიტომ ეხლა აი მინდა ეს შესავალი იყო რა, შესავალი როგორ იყო, ცოტა გრძელი იყო, მაგრამ ახლა აი უბრალოდ ძალიან ისეთ საკითხებზე ვისაუბროთ. აი დღევანდელი დაპირისპირება, ამიღოთ ომი და დაპირისპირება, რა დაპირისპირება არის. გახსოვდეთ ერთი რამე, რომ აი ეს დაპირისპირებები რაც ხდება, აი დღეს რო აქცენტს ვიკეთებენ, რომ აი შეიარაღებულ დაპირისპირებებზე და ვთქვათ ხომ ხდი სახელმწიფოს რომ ებრძვის და ისე იგი ახალი ტექნოლოგიების თვითონ ჩვენება, რომ იმას უფრო მაგარი ავტომატი აქვს და იმას უფრო, ეს არის როგორ გითხათ, იცი, აღსაქმელად არის სასაცილო. ისეთი სხვა ომი მიმდინარეობს, გახსოვდეთ, აი ყველაზე მთავარი ომი დღეს არის ერთი, ეს არის ომი ადამიანების ნებისა და გონებისა. დღეს ხდება ამაზე ომი და ეს ყველაფერი დანარჩენი რაც ხდება, ეს არის გადაფარვა ამის, რომ ადამიანმა ყურადღება გადაიტანოს სხვა რაღაც თითქოს მნიშვნელოვანზე იქით და ამავე დროს ამ დროს შენ მარცხდები და ვერც ხვდები ისე მარცხდები. და ეხლა აგიხსნით უბრალოდ რაში მარცხდებით ჩვენ. უბრალოდ ოდესაც ჩვენ აი ამას ვიღებთ, აი რაც მოკლედ ადრინდელი ომები ხა რო აიღოთ როგორ იყო, ხო, მართლ ჯანიჯანზე იყო, ხო, რაღაცა ჩხუბობდნენ და მოკლედ რაღაცა სტრატეგია სემიო და მოკლედ რაღაცა გავლენების გამო იყო, ხო, რაღაც ტერიტორიას გადაწევდნენ, მერე გადმოწევდნენ. ეს ომები იყო, ხო მიხვდი, დღეს ხო, ანუ აი ესეთი როგორი ომები იყო, იცი რომ სარწმუნო, მაგრამ იყო დაპყრობითი, ხო, მე დაგიპყარი შენ, მერე მოკლედ გადმოხვედ შენ, ნუ მოკლედ ძალიან ტერიტორიული ისინი, მაგრამ დღეს არის ომები, რომელსაც საერთოდ ვერ ვამჩნევთ. და სამწუხარო ეს არის, რომ ჩვენ აი შეუმჩნეველი ომებში ვართ ჩვენ. შეუმჩნეველ ომებში. არანაირ ქვემეხებს არ ისვრიან. მიხვდი, სამწუხარო გარო ქვემეხს რო გაისვრიან, შენ გესმის, გამიგე და დაიმალები ადამიანი. ანუ შენ იწყებ რაღაცა რეაგირებას. როცა ქვემეხი მოდა, ანუ ბომბი მოდის თუ რაღაცა, შენ იმალები, ანუ მოქმედებაში ხარ. ჩვენ დღეს აი ისე ვართ, ცხოვრობ ჩვეულებრივ და უმოქმედობით ვაგებთ ომს. მიხვდით, დღეს ომს ვაგებ და გეტყვით, აი მათ შორის მოკლედ ის არის, რა ქვია, აი რა ომზია, ხო, ისე იგი დღეს თითქოს იძახია, რომ დღევანდელი სამყარო გახდა უფრო ჰუმანური. თქვენ ფიქრობთ, რომ უფრო ჰუმანურია? იმის გამო, რომ ვთქვათ, ადრე რომ ისე იგი არ ვიცი, ომები იყო, სადაც ხალხი იხოცებოდა ასე და რაღაცა, თქვენ ფიქრობთ, დღევანდელი სამყარო გახდა უფრო მეტად უკეთესი, რაღაც ისე იგი ერთმანეთს ავტომატებს არეცვრიან? ეხლა გეტყვით თქვენ. უძლურს დღესაც ცემენ. უძლურს და ის დღესაც დაიტანენ ბოლომდე. მიხვდი, გაანადგურებენ. სახელმწიფო ავიღოთ, გიჭირს გაგანადგურებენ ბოლომდე. არავინ არ გეტყვი, შენ ხომ მიხვდი, რომ აი მოდი აბა ეგ გიშველო რაღაც. თუ ვინმე ქშველის, ქშველის სათავისოთ. მიხვდით, არავის არ აინტერესებს, შენ როგორც პიროვნება არავის არ აინტერესებს. იცოდეთ ეს, ჩვენ როგორც პიროვნება არავის არ ვაინტერესებს. და მე უფრო მეც გეტყვით. დღევანდელი სამყარო როგორი გახდა, იცი? აი დღეს წაიყვანენ შენ და იმის გამო რომ ფული არ აქვს, ან შენ შვილს წაიყვანენ, გაჭრიან მაგას, ამოაცლიან ორგანოებს და გადაუნერგავენ იმას, ვისაც აქვს ძალიან დიდი ფული და ძალიან დიდი გავლენა. ესეთი აი დღეს ამ სამყაროში ვცხოვრობ ჩვენ. ხო თითქოს შეუმჩნეველია, მაგრამ ესეთ სამყაროში ვცხოვრობ. ომი აღარ არის, არავინ არ მოდის, არ კლავს, შეიძლება. სხვა შემთხვევაში ესეც ხდება, მაგრამ დამიჯერეთ, ამაზე უფრო საშინელი ომი მიმდინარეობს დღეს, რომელსაც ვერ ხვდებ. დღეს აი იმ თავრებს ვინც არიან, აი ზემოთ ვინც არიან, ყველაფრის უფლება აქვს, გამიგე? ადრე მოვიდოდა ვიღაცა და ხმლით გამოვიდოდა, მიხვდი? და მოკლედ ჯანიჯანზე წავიდოდა და ან შენ შეძლებდი რომ მოკლედ მოreuliყავი, ანი შეძლებდა, მაგრამ დღეს უკვე ისე არის, რომ შენი ძალა, რითი შენ შეგიძლია წინამდებობა გაუწიო, აღარა გაქვს. ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლია დაგიტანო.
ყველანაირის, ყველანაირი ბერკეტი გააჩნიათ მას. ხო გეუბნები, აი შეუძლიათ ყველანაირად ბოლომდე და შენი საკუთარი ისე იგი აი სხეულიდან ამოგაცალონ ისინი და წავიდნენ და გამოიყენონ თვითონ რა. აი ეს არანაირი პრობლემა. ამიტომ ვიძახი რომ ნუ გონიათ რომ დღეს ნუ მოტყუდებითო თითქოს სად თუკი ის მასშტაბის ომები არ არის, რა მასშტაბის ომებიც ადრე იყო, დღეს თითქოს ჰუმანური გახდა სამყარო, ტყუილია. Პირველი ტყუილი გახსოვდეთ. დღეს ადამიანი ჰუმანური უფრო მეტად არ გამხდარა. დღეს ადამიანი ჩუმად აკეთებს ისეთ რამებს და ჩუმად ღუპავენ ერთმანეთს და ჩუმად არ ვიცი აი ანადგურებენ ერთმანეთს, ისე რომ ერთმანეთს არც კი მოკლედ ხელს არ გეხებიან. ეხლა მე გისვავთ კითხვას, აი ესეთი კითხვა მაქვს რა. რა გირჩევნია თქვენ მაგალითად პირობითა თავო რომ მოვიდეს ადამიანი და ისე საშინლად შეურაცხოს, ეხა აღარ დავასახელებ ხო, აი მორალურად გაგანადგუროს და ცოცხალი დაკტოვოს, თუ გირჩევნია უბრალოდ მოვიდეს და ტყვია გესროლოს? მე ვფიქრობ, რომ ანუ ხომ მიხვდი იმ ამორ აი იმ ცხოვრებით მე როგორათაც მე უნდა იცხოვრო ადამიანმა, გააგრძელო ცხოვრება, როდესაც მთელ აი როგორ გითხა იცი, აი მთელი ცხოვრება გაგინადგუროს ადამიანმა, დამიჯერეთ იმ დროს ცოცხალი დატოვო ადამიანი, უფრო ამ აი უფრო როგორია იცი, მეტი სასჯელია რა. ეგ მაგას რო გაუკეთებ ადამიანს, ჯობია დაახალო ტყვია და მოკლა რა. ხომ ეთანხმებით ამაზე? ანუ რო მივხვიდი ადამიანთან, ეხა აი ყველანი ხართ, წარმოიდგინეთ უბრალოდ თქვენთვის რაც ყველაზე ამორალური არის და რაც არის ის რო გაგიკეთოს ადამიანმა და მერე გითხრა აი მიდი იცხოვრე, არ არის პრობლემა. მე დღეს ვარ ზუსტად აი ასეთ მსგავს ომში გამიგეთ. აი ეს ომი არის ზუსტად რომელიც დღეს ომია, რომელშიც ეს ტყვიები არ واردება რა. გახსოვდეთ, აი დღეს ჩვენ ვართ ომში, რომელშიც სადღაც მოკლედ ეს ტყვიები და ისინი არ იმაშვება, ხო? ეხლა ეგეც თქვით, რომ ეს ომი რაც არის, ეს რაღაც ეს უკრაინის ომი გინდა თუ რაც გინდა, დამიჯერეთ, მე ესე მგონია, რომ გადაფარო არის ამ ყველაფრისა რა. ხომ მიხვდი რომ აქცენტები გავაკეთოთ რაზე, რომ ხომ მიხვდი ვიღაცა ვიღაცას ესურის და კლავს, პრობლემაა, ნამდვილად დიდი პრობლემაა ეს. არ უნდა იყოს, არ უნდა ხოცავდნენ ადამიანები, მაგრამ ამავე დროს მორალურადაც არ უნდა ხოცავდნენ ადამიანს. ჩვენ ამაზე ვდუმვართ. ჩვენ ყველანი გვეუბნებია რაზე, აქცენტები გააკეთეთ იმაზე, რომ ვიღაცას რო ბომბს ესურიან, ეს არის ცუდი. მაგრამ ვიღაცას რო არ ვიცი სადღაც მორალურად კლავენ და ახალგაზრდებს ხომ მიხვდი მორალურად რომ კლავენ, ეს არაფერი არ არის. ამიტომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს რა, რომ ქრისტიანებს უნდა გვახსოვდეს ორივე პრობლემა. ისიც პრობლემა, ესეც პრობლემა, მაგრამ ჩვენთვის რო ვთქვათ ხო, ყველაზე მთავარი პრობლემა უფრო ეს არის. ადამიანის შინაგანი გარყვნა. ადამიანის შინაგანი სულიერი მოშლა. აი ეს უფრო დიდი პრობლემაა ჩვენი. ეს უფრო ძნელად აღდგება ვიდრე დაჭრილი ადამიანი. შეიძლება მოხვიდე და ხელი მომაჭრა, შეიძლება მოხვიდე ფეხი მომაჭრა, მაგრამ მე ღირსებით გავაგრძელებ ცხოვრებას, გამიგე? ღირსებით გავაგრძელებ და ვიტყვი რომ ჩემი სამშობლოსთვის რის რაღაცა იდეისთვის მოკლედ თავი დავდე. მაგრამ ოდესაც მე მორალურად გამაკა ისე იგი აი გამა განმაიარაღებ ხო, მე უკვე აღარაფერს ვერ ვაკეთებ. ადამიანები ხარ განადგურებული ხარ. ამიტომ ნახეთ, დანგრეულ სახლებს ეშველება და აღდგება. დანგრეული შენობები და ისინი აღდგენილა და აღდგება. თან მით უმეტეს 21 საუკუნეში, სადაც ტექნოლოგიური ესეთი პროგრესია. აღდგება ყველაფერი, მაგრამ ადამიანის დაკარგული ღირსება, რომელსაც შენ მას და მით უმეტეს, ოდესაც სარწმუნოებას ებრძვი, რომელსაც შეუძლია ისევ აღადგინოს ადამიანი, ხომ მიხვდი? ხო დაუშვა შეცდომა. სარწმუნოებაც უნდა არ უნდა იყოს, რატო? ხომ მიხვდი? ბოლომდე გაუბედურებული უნდა იყოს ადამიანი. ხო დააშვებინე შეცდომა, თქვა ახალგაზრდა ადამიანს დააშვებინე შეცდომა. სადამდე მიყავს იცი, რომ ბოლოს დეპრესიაში უნდა ჩავარდეს. ბოლოს უნდა ყველანაირი მეცართ, მე რომ ბოლოს როგორ აკნა, იცი, აი თოჯინასავით მართო მერე როგორ წგინდა. ეკლესიაც არ უნდა იყოს, სარწმუნოება არ უნდა იყოს, სადაც ადამიანი ამ დაშვებულ შეცდომას გამოასწორებს და შენ მიხვალ იმ ადგილას, სადაც გეტყვიან რას, იცი, არაუშავს. ხო დაუშვი შეცდომა, არაუშავს ხო ესეთი შეცდომა, რომ შენ კიდე მაინც შეგიძლია საკუთარი თავის დაბრუნება, შენ მაინც შეგიძლია საკუთარი თავის აღდგენა. ამიტომ გახსოვდეთ, მე იქიდან არ საუბრობ ხო, მე ხდი ჩვენ გვდევნიან რაღაც, გახსოვდეთ
ეკლესიის წინაამდე გაჩაღებული აი ესეთი დაპირისპირება ზუსტად აი ამას ემსახურება. ზოგმ ადამიანმა თვითონაც კი ვერ ხვდება. ხომი ხვდი, ისე უპირისპირდება ეკლესიას, თვითონაც კი ვერ ხვდება რა საშინელ რამეს აკეთებს. გამიგე, ეს არის იმედის გამოცლა საზოგადოებისთვის და იმედის გამოცლა მოკლედ ადამიანისთვის, ხო? ეხლა აქ რა არის? ანუ ხატონად რო თქვა რა, ტყვია რომელმაც იმას აკნა რა ქვია, გაგიარა, აიცელ, გამიგე, ხმა მოდის ჯერ და იმას აქ საერთოდ არანაირი ხმა არ არის. მიხვდი, არანა არც იცი რას უნდა ერიდო. ხო, აი არც იცი რას უნდა ერიდო. აი ვერაფერს ვერ გაიგებ, რას მოვერიდოთ, მოდი ვთქვათ. რომ ესე არ იყოს, დედებს მოგმართავთ, მამებს მოგმართავთ. რას ვერიდოთ, რომ ჩვენი შვილები ესე არ იყვნენ? იცით? არავინ არ ვიცით ეს. არა და ყველანი დედებმა ჩაიხედა საკუთარ გულში, ყველანი ვართ უკმაყოფილო საკუთარი შვილების ცხოვრებით. ყველანი ხვდებით, რომ ჩვენი შვილები მიდიან სადღაც იქითკენ, რომელიც არ არის სწორი. განა იმიტომ, რომ ჩვენ მშობლები ვარ და ყოველთვის არ უნდა მოგწონდეს შვილების ისინი. კონკრეტულ საფრთხეებს ხედავთ უკვე ამის. როგორი გონებრივი და შინაგანი ცვალებადობა ხდება ადამიანის ჩამოყალიბების. ეს რეალობაა, მაგრამ გისვავთ კითხვას. ტყვია რო იყოს ხალხო, რო გაისროლო შენ შვილს ასიზავ, იცი, წინ გადაეფარები რა. ტყვია რო ცვიოდეს და ბომბები ცვიოდეს, ბოლო-ბოლო შენ დადგები წინ და ბავშვს ჩაიყვან სარდაფში. უარიდებ რაღაცას, მაგრამ დღეს რას უნდა მოერიდო? და არაფრის გაგონებაც არ გვინდა ჩვენ ზოგადად. აი ხომი როცა ახლა ასეთ საკითხებზე ვსაუბრობ, თითქმის არაფრის გაგონება არ უნდა ადამიანს. ჩვენ არ გვინდა, მიხვდით? რატო? იმიტომ რომ ტკბილია ეგ ყველაფერი. გარსი აქ ტკბილი. აი როგორც სატყუარა, ხო მიხვდით? იმას რა ქვია, ანკეს რო ჩააგდებ იმაში, ხო თევზი როგორ მოდის, ხო სუნიანი რაღაცა აქვს, მაგრამ გადაყლაპავს თუ არა, შიგნით ნესკავია. და დაჭერილია ის რაღაც. იმდენად კბილია ეს ყველაფერი და ჩვენც იმდენად ამ სიტკბოში ჩაფლულები ვართ, ხო მიხვდი? უარსაც ვერ, ჩვენ რო ვერ ვიძახით, შვილებსაც ვერ ეუბნებით, უარი თქვიო, გამიგე? როცა პირობითად ავიღოთ, ოდესაც ჩვენ ხელში გიჭირავ, ხო მიხვდი, მუდმივა ტელეფონი და სულ ფეისბუქზე ხარ და სულ სოციალურ ქსელებში ხარ, სულ ასეთ რაღაცებს ემაშვები და უარს არ ეუნები საკუთარ თავს, არც გართობაზე, არც იმაზე, არც კლუბებში სიარულზე, არც ამაზე, არც ამაზე. რა უნდა უთხრა საკუთარ შვილს? ვარი არეო, მორალური უფლებაც არ აქვს ამის. ვერ ეუნები საკუთარ შვილს, ეს არის. და ამიტომ ჩვენ უკვე ვეღარ ცვამჩენთ მოკლედ ამას. დღეს აი ესე რომ ვთქვათ, როგორც მიკრობებს და ვირუსებს შეუძლია შემუჩნევლად მოკლას ადამიანი, ხო? ხომ ეთანხმებით? ანუ ვირუს შეუძლია ისე მოკლას ადამიანი, ვერც კი გაიგოს. ან გაიგოს იმ დროს, როდესაც უკვე ხვდება და აზრი აღარ აქვს. მე ვთვლი პრობლემას, აი ხა ვაყენებ ერთ ყველაზე მთავარ პრობლემას, რომელიც დღეს არის უმთავრესი და რომელსაც ჩვენ უნდა ვერიდოთ. აი გთავაზობთ უბრალოდ ამას და მე ჩემგან დანახული ეს არის, ხო? დღეს აი ესეთი ვირუსული ვირუსული ესეთი აი თვისება აქვს მასმედია და სოციალური ქსელებიდან წამოსული ინფორმაციის. დღეს აი ესენი არიან დომინანტები. დღეს ესენი შეუმჩნევლად ხოცავენ ყველას, რომ იცოდეთ რა. არავინ არ თქვათ, რომ მე არავინ არ იფიქროს ის, რომ მე ვარ ისე იგი ვინმე ადამიანის წინაამდე რა, მაგრამ ცალსახა დღეს რაც ხდება მასმედიაში და დღეს რაც ხდება, ანუ რისი პოპულარიზაციაც ხდება იქ და საიდანაც ისინი მოდიან, აი ეს არის ის ვირუსი და მიკრობი, რომელიც შეუმჩნევლად ხოცავს ჩვენ. და ბოლოს როცა აღმოვაჩენთ, რომ თურმე რა ხდება, მე მიხვდებით, რომ აზრი აღარა აქვს, ისე ვართ დაზიანებულები. აი ყველაზე ალბათ საშინელი იარაღი, მე ფიქრობ, არ არის ავტომატი ან რაღაცა ესე დიდი რაღაც ისე. ყველაზე საშინელი არის უზნეო და ამორალური ინფორმაცია, რომელსაც დღეს ახსაღებ როგორც ზნეობრივს და სწორს. აი დღევანდელი ეპოქა ზუსტად არის აქედან გამომდინარე. დღეს პოპულარიზაცია ხდება აი ამ ინფორმაციის, აი ნაკადით, აი ვირუსით იხოცება ადამიანები. შედით ნებისმიერ სოციალურ ქსელში და შედით აი რისი პოპულარიზაცია ხდება.
Skaus საკითხებზე დაიწყებ თუ არა საუბარს, იმ წუთში გამოგიჩნდება ლანძღავი, მაგინებელი რამე პრობლემას სწორად დააყენებ თუ არა, იმ წუთში მოდის მოგლეთ თავდასხმა საშინელ. Ანუ დღეს ავტომატს არავინ გესვრის, ბომბს არავინ აგდებს, მაგრამ შეეწინააღმდეგები თუ არა უზნეობას და შეეწინააღმდეგები ამორალურობას, ამაზე ეგრევე თავდასხმა მოდის. Şen imaze ilaparak e ika sadgatsa bombirotsiva da vigatsebi ro ikhotsebian. A ano shedegits miviget. Ra shedegi miviget. Turme mnishnolovani aris sadgatso bombebi tsiva da vigatsa ikhotseba mnishnolovania gana araris, magram momkhedi aket. Uares rom iketeb akha me. Amaze ar ulaparako. Ik omi damtavrdeba. İk omi damtavrdeba es rasats kvia imisi ra kvia avtomatebita da imit omi da qolaperi dadgeba pegze mara amis saparvel kvesh ro uke manadgureb moralurat ay amas mok mkho mixtit anu is rats ay uqure togo ragatsa omi rato xteba dapirispireba rato iseti araxa rogorits me minda omi egari tken ufikrovd ro omi aris khomi xdi avtomateps esurian es shedegia ყველა ომი იწყება საიდან? ომი იწყება იქიდან, რომ უნდა იყოს ისეთი, როგორიც მე მინდა, რომ იყოს. არ გინდა? დაგაძალებ. შემეწინააღმდეგები დაგჩაგრავ, მაგრამ მაინც გაიძულებ, რომ გააკეთო ის, რაც მე მინდა. იმიტომ რომ მე დღეს ვარ შენზე ძლიერ. ომის პრინციპი ეს არის. ამიტომ იდეოლოგიურათაც აიღე. იდეოლოგია რა არის? იდეოლოგიური ომიც იგივეა. Მე ესე ფიქრობ. მე ეს ღირებულებები ვიძახირო სწორია და ამიტომ მაინც გაიძულებ ესეთი გახდე. ამიტომ რომ მე არ მჭირდება აქ აი ამ იდეოლოგიურ იმაში ველში ვიღაც ადამიანები, ვინცა სიმართლეზე, სიწმინდეზე, ზნეობაზე და ამაზე დაიწყებენ ლაპარაკს. არ გვინდა ჩვენ ესეთი ადამიანები. Ay dğevandeli dgomareoba zustat es aris, ay daufikrdit ert rames ro chveni chven raze unda vtkvat uari. Ay chven uprosema ay amaze unda vtkvat uari. Tu chven gvinda amas shevetsinaamdegot. Ay im uzneo amoralur informatsiaze chven titonme unda vtkvat uari. Da rodesa chven qovel sagamos tskhedvar da ay am qvelapershi var chartulebi. Tkven ro goniat ro ar gazianeb, es ari gazi es ziandeba. Da getqit riti ziandeba, itsi? Tken tu itsi televiziebs ak tavisi rogorc akhla dges kho aks sotsialukseli, ramdeni adamiani giqurebs e statistikas atsarmoebe. Da nakhet gadatsemebi romlebi sargebloben qvelaze didi popularobit. Qvelaze vins khomi khde dasxdebian ragats ar minda ubralot vaxseno, kho? Dasxdebian da isegi razze laparakoben katshulma arits. Ay razı, rağire bulup evze laparak oben mitxarit. Ay Romel gire bulup evze yari, ilk savbari. Ara nere? Kuelaze popüler rol yegadat semen. Sadats, xdebara, sadats xdeba zusta tay isegi, tsamutseva iseti teme bisa Romeli tsaris adamiyan istuiz daman greveli savi tavidan bolan. Ay es aris gaxsode tay ubralo tra, rashevada roçit. Gaxsot isarsro esri tvkat adre iqo egeti ragatsa moçamluli sarsesodne khome tavs mouçamlavnen isars da nu shua saukuneebshi odesa jer kide ar iqo ragatsa es avtomaturi iaragi isars moçamlidne khome da ase esrone ro sheleba kho anu isars maga isars sheleba gadarchenoda adamiani tvkat magram im saçamlavs ver gadaurcheboda romelits aris is saçamlavi rasaketebda itsi adamians khrtsnida shinaganat ხრწნი და შინაგანა და ეს ხრწნის სუნი უკვე თვითონაც ხო აწუხებდა და ყველას აწუხებდა მე მეხვდი და უკვე მისთვის ადამიანისთვის იყო რა იცი ჯოჯოხეთს იყოლა აღარაფერი ახარებდა ქვეყანას წეგარაზე ვისაუბრეთ აი ეს ის არის ზუსტად ეს მოწამლული ის არის რომელიც ხო მეხვდი ეს არის ის შხამი რომელიც ის არის არ ჩანს არავინ არ გესმის მაგრამ აი ეს შინაგანად იხრწნება დღეს ადამიანი შინაგანი ხწნა მიდის ადამიანისა რა. ამას ანუ ეს არის პროპაგანდისტი, აი ხო გეუნებით ამ იდეოლოგიის თავს მო კარგად მოფიქრებულია ეს რა. იცოდეთ აი თელ მსოფლიოს მასშტაბი ძალიან კარგად არის მოფიქრებული ზუსტად ეს რაც ხდება როგორ უნდა მოხდეს ადამიანის იდეოლოგიური
ცვალებადობა და ღირებულებებისა და ფასეულობების გადაფასება. Და თან ისე რომ მას სიამოვნებდეს ეს. Თან ეს ნებაყოფლობითი უნდა იყოს, კი არა ვინ გაძალებს თან. Მიხვდი, ადრე ვიღაცა მოვიდოდა და დაგიპყრობდა და გაძალებდა რომ თაყვანის მარა, შე რა შეტყოდე, არა. გამიგე, საქართველოს ისტორია აიღეთ, ხო? მოვიდონ 400 წელი მონღოლების ქვეშ ვიყავით, ხო? 200 წელი აგერ ბოლოს იმპერია, რუსეთის იმპერიის ხაზი, მაგრამ ყოველთვის ქონდა ის მომენტი, რომ თავისუფლება გვინდოდა. ახლა ჩვენ თვითონვე ჩვენ თვითონ ვამონებთ საკუთარ თავს. ვერც კი ხვდებით. ჩვეულებრივი დამონებულები ვართ, შეიძლება ტერიტორია გვაქვს, მაგრამ დამონებულები ვართ. ჩვენ ვართ უკვე მოკლედ ასე და ну, მოკლედ რაც მაქვს ახლა აღნიშნული, რაც მეტი ადამიანი იქნება, ასეთი კი ხვდებით ახლა, სოფლიოც ასეთი იქნება. ხა სოფელში რო ესეთი ბევრი ადამიანი იქნება, სოფელი ეგეთი იქნება. ქალაქში ესეთი ადამიანი. აი, ეგ გითხარი ზუსტად რა. აი, ახლა აი ზუსტად გეტყვით რა. ჩვენ უნდა ვთქვათ ამაზე უარი. ჩვენ უნდა ვთქვათ, აი კონკრეტულად უნდა გავიმარჯოთ ჩვენ თავში, იმიტომ რომ ჩვენ თავზე მიდის ომი. ჩვენ ყოველთვის ფიქრობთ რაზე, იცი, მასშტაბებზე. როგორ შევაჩეროთ ეს, ამას ვერ შეაჩერებ ადამიანი რა. ერთადერთი რამი შეიძლება შეაჩერო, შენ თავში შეაჩერო ეს. შენი დიდგორი მოიგო შენ თვითონ. და მე ამ დიდგორ მოგებული, შენ თვითონ შენი ოჯახს მოაგებინო ეგ დიდგორი. და თუ საშუალება მოგეცემა და ხელი გაგწუდება, შენ მეზობელსაც დაეხმარო ამ დიდგორის მოგებაში. ჩვენ როგორა ვართ, იცი, აი რაღაცა, ხო იცი, ქართველი ხალხი, მასშტაბური ხალხი ვართ ცოტა რა. ხო მიხვდი, თუ ვაკეთებ, უნდა გავაკეთო, მაქსიმალისტები ვართ და ჩვენი ხასიათი კარგად შეისწავლეს. გამიგე? ჩვენ უნდა ხო მიხვდი, წყნარად არ გაგაბრაზებენ, აი დღეს ესე ვართ, არ გვაბრაზებენ, მაგრამ ხო მიხვდი, ისე ჩვენივე ნებაყოფლობით, ჩვენი ნებაყოფლობით ვაბარებთ ჩვენ მოკლედ, აი ვყრით იარაღს რა. ერთადერთი საშუალება მაგას გეუბნებით, რომ გაცერით ეს ინფორმაცია. აი ოჯახში უბრალოდ აიღეთ და ეს ინფორმაცია გაცერით. და თუ კი ჩვენ ამაზე ჩვენ თვითონვე ვიტყვით უარს, გამიგეთ, იმათ აღარ დარჩებათ არაფერი, კონტინგენტი არ ეყოლებათ. როცა ხედავენ, აი პირობითად რო ავიღო, აი რა ვიცი, როცა ხედავ, რომ მასა უყურებს ამას, რატო გავაჩერებ ამას? ისე იგი დაქოქილი იდეოლოგიური მანქანა მუშაობს. თან მუშაობს წარმატებით. ამიტომ ეს ხალხი აგერ აქ არის. აი აქ არის, აი ყველაფერი. კი, ტაძარშიც დადიან, ეკლესიაშიც მიდიან, მაგრამ ამავე დროს ეჩქარება სახლიდან წავიდეს, რომ იწება რამე სერიალი. ახლა მე შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ისე იგი ძალიან დაწვრილმანდაო, მაგრამ მე გეტყვით, როგორც ასულიერო პირი. სანამ ეს მექსიკური და ეგ სერიალები არისო, ჩვენ ხალხში რა არისო, იცი? თქვენ ვერ წარმოიდგენთ ახალგაზრდები როგორ მოდიან და ვიზე ეთხოვენ, შეიძლება თუ არა რომ დაქორწინდნენ. საიდან მოვიდა ეს? არისო ეს ჩვენში? ყველაზე მკაცრად ჩვენში ქართველებში იყო ხომ? კაცად მეცხრე თაობა იყო, ნათლიების მეცხრე თაობა იყო და მეშვიდე თაობა იყო იმაში, რა ქვია, სისხლით ნაცისაობაში. დამიჯერეთ ისეთ ვიღაცეებზე მოდიან. ვეუნები შულო, სხვა ვერავინ ვერ ნახე. და სამწუხარო ისაა, რომ უკვე მომხდარია რაღაც. ის კი არა რომ მოვიდა და ხომ იხდი აი რაღაცა ის, ჯერ მაღაზეთს როგორ უნდა მოხვიდე, მაგრამ კაი რომ მოხვედი ერთი, მაგრამ უკვე საქმე ისაა, რომ მომხდარია უკვე რაღაცა სამწუხაროდ. და უბრალოდ მიდია რომ რა გააკეთონ ახლა, ხო? როგორმე ეს ურთიერთობა რომ გადაარჩინონ ეკლესიაში, მოდია რომ მამაო შეიძლება ამის გაკეთება. ანუ რომ ჩვენ ვიქორწინოთ, ჩვენ გადახედეთ ნათესავებს, რა გააკეთეთ ხო ეს? საიდან მოვიდა ეს? რა, ისე იგი ოჯახმა დაიწყო ამაზე ლაპარაკი, რომ ისე იგი კარგიაო, ისე იგი ბიძაშვილ მამიდაშვილები რომ ერთმანეთთან ცხოვრ, ვინ მოიტანა ეს? ეს მოიტანა ზუსტად მაგან, არა უშავს, უწყინარია ეგ, რა არის ხა, იქ არაფერი არ არის, ხო? დაძმა თუ ისინი როგორ ურთიერთობენ თუ რაღაცნაირად ერთმანეთ. თავში არ ვაქცევდით ამას ყურადღებას. გავიდა წელი, გავიდა ორი წელი და მივიღეთ თაობა. როგორი თაობა მივიღეთ? მივიღეთ რომლებიც იძახია, რა ახლა თუ მექსიკაში შეიძლება საქართველო რა არის. ხო რა არის ხა რა საქართველო, სანამ მე არ ვიცი მე ჩემი ტრადიციები და სანამ ჩემი ერის ცხოვრება არ ვიცი. თუ ვიცი ერის ცხოვრება და ჩემი დნმ-ისა და ჩემი ხომ სულისკვეთების, მაშინ ვიცი ჩემი ერის ისტორია, მაშინ ვიცი რა კაცო რა გამებედინებს მაგას. არა დღეს ზუსტად ეგ არის, გარეთ გამოდიხარ, იგივე გხვდება.
ჩეულებივან ამას ვიძახი ზუსტადად. Თან როგორ არის დღეს უკვე ნახე სადამდე მივიდა რომ დაშინებული ხარ უკვე. Წარმოიდგინე, აი სირცხვილი არ არის, მშობელს უმიზი გეშინია რომ ესე იგი საკუთარი შვილი იმასთან რა ქვია, ნათესავთან გაუშვა. Მითხარი სირცხვილი არ არის, როგორ უნდა თქვა საკუთარ თავთან, როგორ უნდა აღიარო ეს რომ ეს ესე არის, მაგრამ ხო რეალობაა ხალხო. Amaze magas vizaxi titkos chumat vart chvena da imat moitsia ro chven amaze ver vilaparaket da ese chumat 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 shedegebs viqebt uk mogadgeba sakutari shvili da kide geunebi kho ro gavagzelot akha tema kho mogadgeba da getqvis er dghesats ro itsi ra gadaqvita ro gogo unda iqves an gadaqvita ro biji unda iqves sho shen arts ki tsarmogedgina gats სა წარმოგედგინა ხედავ შენს გვერდზე ბავშვი იზდება რავი არაფერი მაგრამ სად მოხდა ეს გადა სად მოხდა ეს შეცვლა შენ ხო არ მიგიცია მაგის მაგალითი ხო სახში არაფერი არ გითქვამს არ გესვავთ ამ კითხვას სად გარდატეხა სად მოხდა რის გამო მოხდა ეს გარდატეხა აი ამის გამო მოხდა ეს გარდატეხა ანუ წავო ვაგებთ ომს ვაგებთ გამიგეთ დაპირისპირებას ვაგებთ და ჩვენ გვეუბნებია რომ თავარი ომი რა არის იცი თავარი უმთავრესი ომი არისო ჩვენა სამაჩაბლოს ტერიტორიები უნდა დავიბრუნოთ რა თქმა უნდა მაგრამ ამაზე დიდი ომი გვაქვს ხალხო მოსაგებ ჩვენ იმას ვერ დავიბრუნებ დამიჯერე და აზრიც არ ექნება იმის დაბრუნებას თუ ესე დავეცით ჩვენ ჩვენ აღარ ვიარსებებს საერთოდ ჩვენ პატარა ერი ვართ ჩვენ ეს გადაგვაშენებს თავიდან ბოლომდე დამიჯერე თლიანად გადაგვაშენებს ეს არ ვებრძვით არც ამას. ხო და აქ ისმის კითხვა მაგას გეუბნები რომ როგორ არის რაშია ბრძოლა და იმდენად უმნიშვნელოშია ბრძოლა და გამოსავალი რომ ვერც იჯერებ. აი ახლა ამითი რა ეშველება მე რომ ტელევიზორს არ უყურებ. ამითი ეშველება გეუბნები. იმიტომ რომ შენი შვილი დაგინახავსო შენ ამას არ უყურებ. შენი შვილი დაგინახავსო შენ თვითონ ამას არ აკეთებ. ხა სულ მაქვს ხოლმე შედარება ამისი რომ мама რო სახში მივიდა სახში მივიდა мама და ბიჭსა რა მოზარდი ბიჭი ყავდა ესეუნება აი ეს мама მივიდა აი მაგარი მთრალია მოკლედ იმაში რა პირში თამბაქოა ესე იგი მოკლედ აბოლებს ესე და შევიდა სახში ესეთი და შვილს დავდო მოიყვანეთ ხო ის გააღვიძეთო გააღვიძეს მოიყვანეს და ეუნება იცოდეო რა თუ როდისმეო დაგილევიაო სიგარეთი მოგიწევიაო და ცუდი სიტყვა გითქვამსო და დააყოლაზე და გინება. ე ახალგაღვიძებული ბავშვი უყურებს და რა ხდება ახლა მის თავსა? მიხვდი, ეს ბავშვები ჩვენი ესეთი ახალგაღვიძებულები არიან რა. როდესაც ხედავე მშობელს და როდესაც ხედავე რომ შენ ამა შენ თვითონვე აკეთებ, რანაირად იტყვის ეს ბავშვი კაცო რომ ეს არ შეიძლება? მინიმუმ რა სიტყვის იცი? რა სიტყვის იცი? მოდი აბა მეც გავუგებ ამას გემოს. შეგი ცუდი არ უნდა იყოს თუ დედა ჩემი აკეთებს და мама ჩემი აკეთებს ხა რატო უნდა იყოს ეს ყველაფერი მოკლედ თავისთავად სულ ამას ვიზახი ხო და მაგაც აი ნახეთ როგორი რაღაცა არის აქ რა მოხდა მაგ გარდატეხაში რა მოხდა ნახეთ როგორ არ დაუნახიათ ახა თქვენ იზახი თუ არ დაუნახიათ მაგრამ მე საპირისპიროს გეტყვი მე საპირისპიროს გეტყვი თიმას რომ დღეს უკვე ტრენდია უბრალოდ ტრენდია კიდე ერიდებიან ხოლმე, თორემ მამაშვილები ერთად ეწევიან მაგას. დედაშვილებით. და თუ კი დედაშვილები და ქალები უფრო მეც ეწევიან ვიდრე კაცები. დღეს ეგრეა. ჟიროვიც ვიც ეწევა იმის. დღეს გეუნებით, აი ქალაქში გეტყვით, აი გორში, ხო? ქალაქში გეტყვით, აი ლოკაციებს გეტყვით თავიდან ბოლომდე. სადაც იკრიბებიან და ხო მიხვდით, ანუ აი ახალგაზრდა პატარა ბავშვები. აი ამ ყველაფერს აკეთებენ. და რატო აკეთებენ ახლა დღეს უკვე ამ იმისი რა ქვია მარეხუანის დეკრიმინალიზაციამ საერთოდ გადარია ყველაფერი. მეუღლეები საკუთარ იმას რა ქვია ცოლები ქმრებს სახში უზრდიან იმას რა ქვია ქოთანში უზრდიან იმას რა ქვია. რატო? იმიტომ რომ როსვავდა ცოტა სხვანაირი ხასიათი ქონდა და ამითი ძალიან კაი ხასიათია. მოსაწეულები უდგიათ სახში კიდე. ხო და ამას გეუნებით, ანუ მე გამოსავალს ამას ვიძახი, რომ ჩვენ როდესაც საზოგადოება იქნება იქითკენ რომ როდესაც საზოგადოება იქნება იქითკენ მომართული, რომ ჩვენ რაღაცებზე ჩვენ თვითონვე უარს ვიტყვით და პირდაპირ ეს იქნება სიგნალი ესე რო ავიღოთ, აი სიგნალი იქნება პირდაპირ იქითკენ რომ ჩვენ ამის მიღება არ გვინდა. მოდი ავიღოთ ახლა ეს მარეხუანის ის ხო იყო. რომელმაც გამოხატეთ თქვენი აზრი?
რომელმა დააფიქსირეთ სადღაც, აი მითხარ თქო მშობლები ხართ არა? რომელმა ხმამაღლა დააფიქსირეთ თქვენი აზრი და თქვით სადმე? ანუ მიხვედით სკოლაში მაგალითად, გამიგე, სკოლაში მშობლები მიხვედი და დირექტორს მოსთხოვეთ, ან მასწავლებლებს რომ გადაეცით იქ ზემოთ, რომ ჩვენ არ ვეთანხმებით ამას და რომელმა გააკეთეთ ზგავსი რა? აი მე ჩაცმაზე მივედი სკოლაში და უთხარი რომ ნუაცვი ამ გოგოს, იმიტომ რომ ჩემი ბიჭი მის უკანზეს და უყურებს და კონსერვი ხარო გამომისტუმრეს გარეთ. მშობლიან მასწავლებლებს ვერ ვიტყვი ხა ყველას, მაგრამ ეს პრობლემა, ანუ მაგას მოდი დავანებოთ რა, საერთოდ აი რელიგიას დავანებოთ ამ ეტაპზე, რელიგიას დავანებოთ თავი ჩვენ, აი საერთოდ შევეშვათ რა, ჩვენ შეფასება მივცეთ ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებას რა, რელიგია ეს ჩვენ ვიცით რაც არის და რა რას გვაძლევს ეს ყოველივე, აი მაგას ვიძახი, ეხა ნახე, აი როგორ რაღაცა მაქვს იცი, აი მაგალითები მოვიყვანო, ესეთი მაგალითები არის რა. რა თმინდა ქვემეხივეს როლ ადამიანს, ოდესაც იდეოლოგია რა შემიძლია რომ გავხადო ჩემსკენ. აი მაგალითად, თუ კი მე ჩემი მდიდარი მეზობელი დამარწმუნებს იმაში, ხომ ხდე ყოველ დღე, რომ ისა ძალიან მაგარია და ღმერთია, გამიგე, და შენ ახარ ღორი, ხომ მიხვდი და შენ ღორი ხარ და ტალახში ცხოვრობ და ხომ მიხვდი, თუ კი შენ ადამიანს დაარწმუნებ ამაში, არ გჭირდება ხალხო ის რომ შეხვიდე და მისი სახკარი შემოიერთო, ან თვითონ მოგცემს მაგ სახკარს, იმიტომ რომ ღორს რა თუნდა ხო, თუ დაარწმუნ, რატო არ გჯერათ, მიხვდი, ანუ ისე იგი მეთოდებია შეცვლილი, გამიგე, მე მინდა შენ სახკარს დავეპატრონო, როგორ დავეპატრონო? ეს კანონები ისეა რომ ხომ მიხვდი, მორო ეხა რო შემოვიდე და აგერ ხო ხედავ იქ ვიღაცა სადმე შევიდა ყვირიანა, ის ესროლა ან ეს ესროლა, ეს საყვირია თურმე, მაგრამ ძალიან ჩუმად და წყნარად რა ყოველ დღე გამოვალ და ეს ღორები ხო ისე იგი რა, ხომ მიხვდი, ეს ღორები თვითონ ესე ცხოვრობს და ერთხელაც იქნება, გამიგე, დაიჯერებ რო ღორი ხარ და ან წავა ესეთი კაცი თავს მოიკლავს და ის სახკარი მაინც მაგას დარჩება. მიხვდით, ანუ მეთოდები შეიცვალა იმისა, რომ მე დავეპატრონო შენ ადგილს, თორე რამე კი არ შეიცვალა, მე რო შენი ადგილი მინდა, ეს ისევ ცოცხალია. ნუ რა ვინ უფიქროთ ახლა, რომ ვის აღჭირდება საქართველო? ჭირდება, მაგრამ სხვა მეთოდები ჭირდებათ, გამიგეთ, არავინ არ მოდის ესე, ვიღაცა მოდის ესე, მაგრამ ვიღაცა სხვა გარად მოდის და სხვანაირად, შენ თვითონ უთმობ. კანონი არ შეიცვალა მამა გიორგის, ამდენი უკრაინელი ჩამოვიდა სხვა დენილები, რუსები შემოიყვა. კანონი აღარ არსებობს, შენ რო ქირით მისცე, იმ სახს დაეპატრონოს, ვერსად ვერ იდავე, შენ რო კანონიერად გამოიყვანო შენი ბინი. კი ბატონო. დაეპატრონება იმ შენ ბინი. ეხლა მეორე ავიღოთ ხო? არა, აქტიური ოფიციალური. მაგას არ იმასაშვებია, რომ თავრობაში ფული შევიდეს. ოფიციალურად არ აქტიურია. აი ნახე როგორი რაღაც ავიღოთ, აი მაგალითს მოგიყვათ ახალგაზრდებზე. კიდე რა მაგალითი მოიტან. რაში გჭირდება შენ რომ ადამიანი გახადო უუნარო ისე, ხო? ან მიხვიდე და რაღაც იმან. გინდა რომ ადამიანი დააყრუო. დაწერე მუსიკა, რომელზეც იტყვი, რომ ამ მუსიკას ეფექტი აქვს მაშინ, როდესაც 3-4 საათი ყურსასმენებში მაღალ ხმაზე უსმენ. დააყრუებ ადამიანს რა, პირობითად აიღე რა, თავისი ნები დაიყრუებს ადამიანს, აღარ ჭირდება მაგას მიხვიდე და ყურის ბარაბანი გაუხეთქო. ანუ შემოარტყა და ყურის ბარაბანი გაუხეთქო, რომ დაყრუდეს, ეს აღარ გჭირდება რა. უბრალოდ ძალიან მარტივად დაწერ ისეთ სიმღერას ა რაღაცას, რომელსაც პოპულარიზაციას გაუწერ და ეტყვი, რომ აი ამ მუსიკას თუ კი თქვენ მოусმეთ დღეში 4 ჯერ, 4 საათი უბრალოდ აი ეს ყურებში გაიკვეხე ამას და ბოლო ხმაზე იქნე მანქანა, ეგ არის ყველაზე მაგარი. აი მანქანა შეიმეცნებ შენ რა არის მუსიკის გემო. შედეგად რა სიღებ? დაყრუდები, გამიგე, და იმანა რა ქნა, იცი? ძალიან ტკბილად ხომ იყვდი შენივე ნებით. მიაღწია იმას, რაც უნდოდა. ხა რომ მოსულიყო და ყურში შემოერთყა, ხო, შენ იმას ხო მიხვდი? არც საზოგადოებას მოეწონებოდა, იქ შენი ძმა გამოვიდოდა, შენი ახლობელი გამოვიდოდა და ეტყოდა, რომ ე, რატო დაარტყი და იმასაც ანუ აქეთ პასუხს გასცემდა, გამიგე? ან თუ შენ გადარჩებოდი, ხო, შენ გასცემდი პასუხს, ეს აღარ უნდა. ტკბილად, ძალიან მარტივად. მიდი უთხარი ადამიანს, რომ ესე გააკეთე და შენთვის კარგია.
დღეს ეს ხდება, აი ამას, აი ამას მიხვდით უბრალოდ, აი ეს მომენტი, აი ეს ამ იმას ამას გეუბნები, თამაშები აიღეთ, ხო? აი თამაშები, აზარტული თამაშები, ხო? ადრე იყო კაზინო, ხო მიხვდი? კაზინოში რომ შესულიყავი, ჯერ მარტო იმდენი ფული გჭირდებოდა. ხო მიხვდი, რომ იქ მოხვედრილიყავი და იქ შესულიყავი, ისეთი ხალხი დადიოდა იქ, ხო? შენ ვერც მიხვიდოდი იქამდე. რა გითხრეს? იმათ კი უღუპავთ, მაგრამ ისინი არ იღუპებიან კარგად, ამიგე. მე ფული მაინც აქვს. აი თქვენ, თქვენი ინტერესი გვაქვს რა. თქვენ რა გიყოთ და აი რას დღეს ხდება? რამდენი ოჯახი გაუბედურდა? რამდენ ოჯახი, შეკრული ოჯახი, რომელსაც ვერაფერი ვერ დაუშავეს, ვერაფრით. ხო მიხვდი, მშრომელი ადამიანი, ისე იგი მოყვარული საკუთარი ცოლშვილისა და იმისა, ვერაფერიდან ვერ მიუდგნენ. გამიგე? ტელეფონში სულ რაღაც 50 თეთრად იწખებ თამაშს. და მოკიდებს ამ შენ იმაზე, აზარტზე, ხო მიხვდი, 50 თეთრი ხდება მერე 1000-ები. და როდესაც 1000-ები გახდა, ხო, ისე ითამაშოთ. თან ჩუქნიან, ხო, ეს დამავიწყდა. ჩუქნიან თავიდან, გეუნებიან, რომ აი გაძლევ რაღაცა გარკვეულ თანხას, ჩუქნი, მოდი ითამაშე. იციან ეს რომ რო დაიწખებ იმას თამაშს, ხო, მერე იმის თავის დანებება რთულია. ნახე, შენი ოჯახის დაპატრონება რო უნდათ და შენ ოჯახს ვერსად ვერ მოუნახეს გასაღები, რომ როგორმე მათი იდეოლოგია შემოსულიყო და შენი ეს ოჯახური სიმტკიცე დაერღვია, იმიტომ რომ ინტერესი აქვს შენი შვილებისა. იქ რაღაც შენ ძალიან შემოსაზღვრულიყავ შენი შვილები და იდეოლოგიურად სწორად ზრდი. რაღაც ვერ მოგიდექი, ციხესიმაგრესავით აქვს ოჯახი და ეხლა ნახე რას გავაკეთე. გამიგე? პრაქტიკა შეო დაირღვა თუ არა მამაკაცი? ხო მიხვდი, დაიშალა მამაკაცი, დაიწყო ტყუილები, დაიწყო ისა, გაყიდა ისა, გაყიდა ესა, მოიშალა თავდამცავი, ყველაზე მთავარი თავდამცავი. არე და შეო ოჯახი ვისხელშია. ძალიან მარტივად, ძალიან უპრო ისე იგი ესე რომ ვთქვა, უპრობლემოდ და განგაშის გარეშე. ყველანაირი დაფყრობის გარეშე დაფყრობილი. ამიტომ აი ამას უნდა მივაქციოთ მოკლედ აი ყურადღება, აი აუცილებელი არის მოკლედ ამაზე ყურადღების მიღწევა. თან ყველანაირ საქმეში ხაფანგები შესწავლილებია, ხო? ამას გეუნები, ეს უკვე აი იმდენად დახვეწილია, რატო არ გჯერავთ? ეხლა და ისეთი დახვეწილი ომი მიდის. თქვენ რატო, ანუ თქვენ რა გונიათ ახლა ბოროტმა სულმა? რაც შეეძლო რომ ომებით დაუშავა ხალხსა დაუშავ. ხა თუ ვინმე ფიქრობთ ახლა რომ ეშმაკი მოექცა და კეთილი გახდა, მაშინ ძალიან პრობლემა, დიდი პრობლემა გაქვთ. უბრალოდ იმდენად დაიხვეწა, იმდენად დაიხვეწა, იმდენად შეგვისწავლა ჩვენ ყველანი და იმდენად ჩვენი სუსტი წერტილები იცის, უკვე იცის რითი გაგანადგუროს. ანუ შენი ყველაზე ღია ადგილები სადაც გაქვს, საიდანაც შეუძლია მოგიაროს და მაინც დაგაგდოს, აი ეს იმასაგან. ჯერ ახოცინა ხალხი, ხალხი ერთმანეთს ხომ მიხვდი, მიწების გულისთვის თუ რა ვიცი, ქალების გულისთვის და ხომ მიხვდი, იმას ის უნდა და ცოლათა და იმასე, ანუ ეს ხო ახოცინა ხალხი და მაშინ იცინა და დასცინა მთლიანად კაცობრიობას, ხო? ახლა სხვანაირად დაგვცინეს. და ჩვენ გონია რომ ჩვენ ახლა რაღაცნაირად დგევართ, სად დგევართ ხალხო? სანამ კიდე გეუნებით აი ამ პროპაგანდისტულ მანქანაში ჩარეულები ვარ და ჩართულები ვარ და სანამ ჩვენთვის ვიძახით რომ არაფერია და არა უშავს, მანამდე იცოდეთ ჩვენ ამ ომს ვაგებთ უკვე. ჩვენ ვაგებთ ომს ჩვენი შვილებისთვის. ჩვენ შვილებს გვტაცებენ. ჩვენი შვილებში უკვე მან ისინი არიან გამარჯვებულები ვიდრე ჩვენ. და ამაზე კიდე გეუნებით ჩვენ ნებაყოფლობითად მოვაწერეთ ხელი სამწუხაროდ. წლების უკან ჩვენ ამაზე ნებაყოფლობითად მოვაწერეთ ხელი. ისევ აგძლებთ ამას. როდესაც ჩვენ აი იმ დროს არ გამოვრთეთ ის ტელევიზორი, როდესაც უნდა გამოგვერთო. როდესაც იმ დროს არ გავაკეთეთ ის ინფორმაცია, არ შევზღუდეთ რომელიც უნდა შეგვეზღუდა. რომელიც ჩვენ გვეგონა ვაიმე რა კარგია და თითქოს საზოგადოებამაც როგორ მიიღო. აი კაცო მაგას არ უყურებ შენა. სად გამოგეძინა? სად გამოგიღამდა? ამაგას არ უყურე, მთელი საქართველო მაგას უყურე. შე როგორ არ უყურებ და ცხვენია უკვე ეგრო თქვა რა. როგორ ისე იგი რაღაცა სოციალურ ქსელში ამგვერდში არ ახარ გაწევრიანებული? რა ლაპარაკობ? სხვადასხვა შემოუტანეს ინსტაგრამი, ფეისბუქი, ტიკტოკი, მოაშველეს.
Ano zogadat vizahe me imas ki aru vizahe ara vin arga igot ano isero me ragatsa teknologi uru khom yoxti is esa garda uvali aris me chven gvisaubria samreloshi bevjero es ari teknologi uru progresi aris garda uvali ra es ari dagorebuli kva romelis autsilebla tsava ekh adamiani ver gacherdeba metsnieri romemats ragatsa shekhna kha ver etqu shena gacherdi da agaraferi gaaketo misi sakmia da midis tsin ra amas ver shevacherem chven ra es iknebod mara chveni damokidebuleba am tavari ra Çünkü sonra tunda gamı bir kenot his hisegi ragatsa tundat zin gadat gümüli nabiji metsinire başı ikne batu ne bismir sakit ya filozofi ur azır şitu imaj unda korrekti ire baga uke tut makola bez kucir de batu ar kucir de dana ro gamı uygun espiroli kargi kogat mara ha gaçin ya vishes çavar de baya gidana vigatsam şeyle ba eli gamı uçur as vigatsaz da vigatsam şeyle ba vashili gaps kunaz da ama ziyak la barak iso teknologi ur progresi midis cin ho is tavi sava da ragatsa şi şeyle ba gamı gadges ekha tu ki adami az ragatsna erat mis jamtelobas moem sakhure ba khom ikhudi on sorat ise ki ara gurs dges ar ise ki pirikit ro ise ki azianeben adamians esi ara ra nu საკითხი ეს ბრძოლა სამწუხარო ჩვენთვის არის გაუგებარი იმდენად დახვეწილია უკვე ბრძოლა ჩვენ ვერ ვიგებთ ამას რა სამწუხაროა მაგრამ ჩვენ აი ყოველ წამს და ყოველ წულს ამ ბრძოლას ვაგებთ იმდენად დახვეწილია და იმდენად ჩვენთვის გაუგებარია რომ ჩვენ ვერ ვიგებთ ამას აი ვერაფრით ვერ ვიგებ და ვერც წინააღმდეგობას ვერ უწევ ამიგე ამიტომ აი გახსოვდეთ ესეთი რამე რომ აი ეს მუდმივად გქონდეთ რაც მოკლედ ეს ომი გახსოვდეთ ტყუილია რომ ეს ომი უნდა იყოს მიწაწყლისთვის და ხომ მიხვდი ნავთობებისთვის და იმისთვის დღეს ომი მიდის ერთ რამეზე იცი რაზე მიდის ადამიანის სიცოცხლეს ადამიანის სიცოცხლეზე მიდის დღეს ომი რა დღეს აღარავის უინტერესო გახდა რა ტერიტორია ხარ მოინდომო ნებისმიერ ტერიტორიას ნებისმიერ იმას წაიღებენ ეს აღარც არის ინტერესთა სფეროში რა იმდენად უკვე მათია მთელი მსოფლიო და იმდენად აი ზემოდან უყურებენ რომ აი ეს არის მთელი მსოფლიო მათ ხელშია რომ ახლა სად გადაწევენ ახლა საზღვარსა და სად გადმოწევენ დიდათ უკვე ეს აღარ არის რა დიდი მნიშვნელობა ამას არ აქვს ეხლა მთავარზე გადავიდნენ რაც ოდითგანვე იყო ეს არის ადამიანის სიცოცხლე დღეს იცოდეთ რომ მთელი ომი ხდება ადამიანის სიცოცხლისთვის რა მართლმადიდებლობა და ხომ ეს ხდება და უკრაინისა ევროპისა და ამერიკის ანუ ანუ მოდი ესეთი ანუ პირდაპირ ჭრილში რო არავიღოთ შევაფასოთ რეალურად რა ორი მართლმადიდებლური ქვეყანა ებრძვის ერთმანეთს ხო ორი მართლმადიდებლური ქვეყანა ებრძვის ერთმანეთს ნუ შედეგი არ ვიცი მე არ ვიცი მე დანარჩენი ჩვენ დანარჩენი თქვენი ფიქრით დანარჩენი თქვენ იმას ხენით რომ აი ხა მანდრო ომია და მანდრო იხოცებიან უბრალო მე არ ვიძახი სათავეებს უბრალო კარგი ხომ იხდი ოჯახის შვილები ერთი მხრიდან თუ მეორე მხრიდან ის ადამიანები რომელსაც ხომ იხდი კარგი ვაშკაცები კარგი ქალები კარგი გოგო აი ისინი რო ეხოცებიან აი ეს არის კატასტროფა ეს არის კატასტროფა თორე თქვენ ნახეთ რომ იქ ვინმე ისეთი დაიხოცა ვინ ცოცხლები არიან და სათავეში არიან ეგენი ისედაც ცოცხლები დარჩებიან ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც მიხვდი ვინ დაიხოცება დაიხოცება ის ადამიანები რასაც დღეს ჩვენთანაც ზუსტად იგივეა ჩვენთან მითხარით ეხლა აი ავიღოთ მოდი პრინციპულად ავიღოთ ომი რომ მოხდეს ვინმეს კი ეხლა იცი თქვენ ჩემის 2008 წლის ომის დროზე აღარ თამით უმეტეს ეხლა აქ ხავარ მე ხო რა წამიყვანს ხალხო თქვენგან აქ რამე ღმერთმა დაგვიფაროს და სად უნდა წავიდე ხო ანუ თქვენ ერთად ვიქნებით მე დარწმუნებული ვარ მაგრამ მოსახმარებოთ ჩემი შული თვა მოდი დამიჯერეთ ახლა აი ავიღოთ ერთი რამე რა ვინ დაიხოცება დაიხოცება ადამიანი ვისაც აი ვიც ახლა დღეს ამ თემებზე ვსაუბრობთ ისევ სამშობლო უყვარს ვისაც მართლა პატრიოტიზმი აქვს ისინი დაიხოცებიან და სვავკითხავს ვის დარჩება ეს ქვეყანა ნახე რას ვიძახი შედეგი მიღწეული იქნება შენ ახლა ისე ამ რაღაცებზე ლაპარაკობ და უკვე პრობლემა ხარ, მაგრამ როგორ გაგანეიტრალო ახლა შენ? რა გავაკეთო, რაღაც უნდა გავაკეთო ისეთი, რომ შენ გაგანეიტრალო. რას ვიზა? მოდი ვიუმოთ.
პატრიოტები წინ დაიხოცებიან ისინი ხო ისინი ზავზდადებენ მერე ხალხი როგორ ბრძოლობს ასო მაღაზია გადარტყ უკრაინაში ოღონდ იმას ბევრებმა ხოხტებიჩ დაწეს იმათეს რომ მეტი ხალხი ჩაერთოს მეტყალ ხო კიდე ვიძახი მოდი ერთი რამე ვთქვათ რა მე არ მინდა ვინმე მისე გამიგოს რომ ისე იგი ვიღაცას ომისა ეშინია რა მე აი პირადად ჩემ განწყობას გეტყვი თუ ჩემი ხალხი გადაწყვიტავს აი თქვენ თუ გადაწყვიტავ და ის წესიერი ხალხი ვისაც მართლა ეს ქვეყანა ადარდებს ვისაც მართლა ეს ქვეყანა უყვარს და ხო მიხვდი ვინც გულშემატკივარი ამ ქვეყნისა აი ეს ხალხი თუ გადავწყვეტ დროდისმე რომ ჩვენ თუნდა ჩვენი ტერიტორიები ბრძოლი დავიბრუნოთ წინ ვიდგები ხაზზე ჩემ სიცოცხლეს არ დავიშურებ არც ერთი თქვენგანისთვის აი არც ერთი არავისთვის თქვენგანის და მე დარწმუნებული ვარ იგივეს გააკეთებს თქვენც მაგრამ როდესაც მე ვხვდები იმას რომ რატომ არის ეს ყოველი და იმიტომ არის რომ ვიღაცას ჩემი მოკლა უნდა შენი მოკლა უნდა და შენი მოკლა უნდა და ჩვენი ოჯახების დაობლება უნდა რომ მე უფრო უკეთესად დაეპატრონონ მათ და ამას თუ კი ვხვდები მე და ვიძახი ხო მოდი ნუკწყინს რა მოდი ნუკწყინს დამიდექი დამიდექი გვერდზე არ არის პრობლემა ვინმე დაგვიდგეს ვაშკაცობაში ნებისმიერ ჩვენი ეკლესიის წევრს დაუდგეს ვინმე თავდადებაში და თავგანწირვაში ვინ გვაჯობებს მაგაში 2008 წლის ომ ეს ნათლად დაანახა ყველას ვინ იყო ამ ქვეყნის ჭირის უფალი და ვის ადარდებს და ვის აინტერესებს ამ ქვეყნის კეთილი მომავალი ხო ანუ არ გვინდა კონკრეტული რაღაცები ყველაფერი გამოაჩინა აი მოკლედ აი ჩვენს მეხსიერებას ძალიან კარგად ახსოვს ჯერ კიდევ რაც იყო და რაც ხდებოდა ამიტომ კიდევ ვიძახი ეს თუ კი ჩვენ ხვდებით რაღაცა საკითხებს რომელიც ვიცით ჩვენ რომ ეს ესეა და ვიღაცა ხვდება რომ ჩვენ ძალიან მე მგონი ვიღაცას ადარდებს რომ ჩვენა ფიქრი შეგვიძლია ხო იდარდოს ძალიან ბევრი იდარდოს თუ კი ადარდებს რომ ჩვენ ფიქრი შეგვიძლია მოკლედ და ჩვენ აზროვნება შეგვიძლია უბრალოდ ერთი ბოლოს დავამთავრებ ამით რომ არავის არ ეგონოს რომ რაღაცნაირად აქ ჩვენ საუბრობთ ვინმეს მხარეს ავართ ან ვინმეს მხარეს არავართ და ვიღაცა ცუდია და ვიღაცა კარგი ერთი რამე მინდა დაიმახსოვროთ ყველას რომ დღეს მთელი კაცობრიობის წინააღმდეგ არის ბრძოლა ამერიკელის წინააღმდეგაც არის იმ უბრალო ამერიკელის წინააღმდეგაც არის იმ უბრალო ჩინელის წინააღმდეგაც არის იმ უბრალო უკრაინელის წინააღმდეგაც არის იმ უბრალო რუსის წინააღმდეგაც არის და უბრალო ადამიანების წინააღმდეგ არის დღეს ბრძოლა და მე ვფიქრობ რომ კაცობრიობა უნდა გამოფხიზლდეს და ის ბერკეტები ვისაც თავში უჭირავს ხომ მიხვდი ვისაც უჭირავს აი მათ უნდა მეუტრიალდეს და უთხრას რატომ აკეთებთ ამას აი ამ ნაციონალურ დაყოფებში და იმაში ზუსტად ამას აი უბრალო ადამიანს აღარ შეუძლია თქვას ნამდვილი პრობლემა მე ამის თქვა მინდა მარტო ჩვენ წინამდე კი არ არის ეს ბრძოლა უზნეობა არის ამერიკელისთვისაც გამიგე ღვთის წინაშე იმიტომ ის ჯოჯოხეთში მოხდება და ჩვენ არ გვიხარია ვინმე რო ჯოჯოხეთში მოხდება არა ეროვნებისაც გინდა იყოს ის ღვთის ხატა და მსგავსად არის შექმნილი მე მედარდება ნებისმიერი ეროვნების ადამიანი და ნებისმიერი არ ვიცი მრწამსის ადამიანი მე ყველა მედარდება ამიტომ მე ვიძახი ერთ რამეს რომ ეს ბრძოლა კი არ არის ბრძოლა უბრალოდ აი ლოკალურად სადღაც და ჩვენს წინააღმდეგ და იმის წინააღმდეგ დღეს მსოფლიოში არის ბრძოლა წესიერების ზნეობის და მორალური ცხოვრების მოსურნე ადამიანების წინააღმდეგ რომელთაც უნდათ იშრომონ ხომ მიხვდით შვიდათ იშრომონ შვიდათ იცხოვრონ ისე იგი ბოროტებას ბოროტება ერქვას სიკეთეს სიკეთე ერქვას თეთრს თეთრი ერქვას შავს შავი ერქვას ისე იგი გარყვნილებას გარყვნილება ერქვას და იმას რა ქვია წესიერებას და უმანკოებას უმანკოება ერქვას აი ეს გვინდა ჩვენ და აი იმ ადამიანებს ვისაც ეს გვინდა ხომ მიხვდით აი ვისაც უნდა ეს რაღაც აი მათ წინააღმდეგ არის ბრძოლა აქ დავანებოთ თავი კიდევ ვიძახი პირობითად დავანებოთ თავი საერთოდ ისე იგი ეროვნულ კუთვნილებას ყველა წინააღმდეგ არის ბოროტი სული
აწარმოებს ბრძოლას მთელი კაცობრიობის წინააღმდეგ, რით ჩააღჩოს უზნეობაში. Და ეს ყველაფერი მთავარი რა არის, ცი, მიიღოს როგორც რეალური ცხოვრება. ის კი არა რომ შემეშალა. Კი აღარ გაცდუნებს, უბრალოდ გეუბნება რომ ეგრე უნდა იცხოვრო და ეგ არის სწორი. ხო და ამას გეუბნებით, აი ბრძოლის ველი არის ზუსტად ეს რა, ჩემი პირადი სივრცის მოწესრიგება. კონკრეტულად თქვენ, აი ვინც აქ შედოართ, ხო ჩვენ უნდა მოვაწესრიგო ჩვენი გარშემო მყოფის, ეს არის ჩვენი საბრძოლო დღეს. და შემოსულ ინფორმაციას რაც არის, დავარქვათ ყველაფერს თავის სახე. რო ეს არის უზნეობა და არის უზნეობა. ვისაც რა უნდა თავისთან, ნუ რა ვიცი, ჩუმად და იმათ ვისაც რა უნდა აკეთოს, მაგრამ უზნეობა არის უზნეობა. და ეს არ უნდა გახდეს ზოგად საკაცობრიო, ისე იგი თემა, რომ ეს ესეა და მორჩა, ანუ ეს კარგია და მარგებელია ადამიანისთვის. აი ჩემი დასასრული სიტყვისა ზუსტად ეს არის. გამოფხიზლდეს ამერიკელიც, გამოფხიზლდეს რა რუსიც, გამოფხიზლდეს ჩინელიც, უბრალო ადამიანი. ყველა გამოფხიზლდეთ და რაღაცა სახით არ ვიცი, ჯერ ჩვენ თვითონ მოვიწესრიგო ჩვენი თავი და მერე თუ იმის ძალა გვეყოფა, ხო მოვთხოვოთ კიდეც იმ ადამიანებს, ხო მიხდი, ვინც ამ დღეში ჩაყარა მოკლედ ზოგადად კაცობრიობა. რაღაცა სხვა რამეებით ვკავდებით უკვე და ეგ არის. უნდა ამას ვიზახე, აქ ბრძოლა სხვა რამეში. ყველაფერი გადადის იქითკენ, რომ როგორმე სხვა რამეზე გადავიტანოთ ყურადღება. უჰუჰუ. არა, სხვა ომი გვაქვს. სულ სხვა ომი გვაქვს ჩვენ რა. ჩვენ ზნეობრივ ეთიკო, აი შინაგანი ბრძოლა გვაქვს და ომი გვაქვს ჩვენ. ეს უნდა გავიმარჯოთ აუცილებლად ჩვენ ყველა. ამას გეუნები, ანუ ისეთი რაღაცეები ხდება, კი? კი ბატონო, კი გეთანხმები. Ну, კი, შე მე კიდე ვიძახი, არ გამოურიცხოთ. მოდი ესე ვთქვათ, რომ არ გამოურიცხოთ. ყოველ შემთხვევაში, ეგ ვიღაცა შეიძლება დაბეჯითებით იძახეთ ამას, მაგრამ ну ამ აზრს რო არსებობის უფლება აქვს, ცალსახაა და რეალურია, რომ ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ გადავიტანო ჩვენი აზრები სულ სხვა რაღაცა თითქოს რაღაცა რაღაცა, ანუ იმ რაღაცებიდან გამომდინარე შინაგანად დალპეს ადამიანები რა. შინაგანად მივიღოთ ისეთი რაღაცები, რაც რა ვიცი, წლების უკან იყო მიუღებელი რა. წლების უკან ამაზე ფიქრიც კი არ შეიძლება, ვინ დაფიქრდებოდა უბრალოდ ამაზე რა. ვინ დაფიქრდებოდა ამაზე, რომ წლების უკან რო აი ესეთი ცხოვრების წესის გამართლება იქნებოდა და ჩვენ ამის დაცვა მოგვიწევდა, რომ ეს არ არის სწორი და ამაზე ლაპარაკი მოგვიწევდა, რომ ეს არის ცუდი. რა ვიცი, ნახოთ. რაც სირცხვილი იყო, ეხლა ვაშკაცობა, რა ვაშკაცობა. კი ბატონო, გეთანხმები, აუცილებლად ესეა. კი, კი, ესაა. არა, ბევრ ამას